მოგესალმებით ძურფასო სტუმრებო, ძურფასო კოლეგებო. მე მინდა პირველ რიგში შევაჯამოთ ესე იგი შესრულებული სამუშაოები. მე მინდა პირველ რიგში ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ბატონ ნოდარხადურს, ბატონ გელა ხანიშულს, რომელმაც მართლაც ძალიან დიდი სამუშაოები გაწიეს და ყველაფერი ჩვენ ნახეთ ყველამ ერთად, რომ არის ძალიან მაღალ დონეზე შესრულებული. მე მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფომ ამისათვის 17 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. აქედან დაახლოებით 14 მილიონ ლარის ქონება, უძრავ-მოძრავი ქონება დარჩება სახელმწიფოს. დანარჩენი ხარჯები ბუნებრივია საჭირო იყო ამ მეტად მნიშვნელოვანი ღონისძიების ორგანიზებისთვის. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო EBRD-ის ხელმძღვანელობას, EBRD-ის წარმომადგენლებს საქართველოში. ეს არის მართლაც ნდობის დემონსტრირება ჩვენი ქვეყნისადმი, ჩვენი ხელისუფლებისადმი და ჩვენ ამას ძალიან ვაფასებთ. ასე რომ კიდევ ერთხელ მე მინდა დაგიდასროთ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პატივი, რომ ღირსეულად გიმასპინძლოთ. ეს არის მართლაც პირველად კავკასიაში ევროპის და ევროპის განვითარების და რეკონსტრუქციის ბანკის ყოველწლიური შეხვედრის ბიზნესფორუმი, რომელიც გამართება 14-15 მაისს. მე აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის საამაყო არის, რომ ამ ღონისძიების საქართველოს ჩატარება განაპირობა სწორედ განხორციელებულმა რეფორმებმა, დემოკრატიის განვითარების კუთხით გადადგმულმა მნიშვნელოვანმა ნაბიჯებმა, ასევე ინფრასტრუქტურის, ტრანსპორტის, ლოგისტიკის და ენერგეტიკის სექტორებში არსებულმა პოტენციალმა. და მე მინდა ჩვენი მთავრობის სახელით კიდევ ერთხელ EBRD-ის მართვათა საბჭოს მადლობა გადავუხადო. ჩვენ მოუთმენთ ველით დელეგაციების ჩამოგზავნება საქართველოში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება მართლაც სამაგალითო ღონისძიება და იქნება დაუვიწყარი EBRD-ისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მომავალშიც მზად, რომ მომავალშიც გიმასპინძლოთ საქართველოში. შესაძლებლობები გვაქვს ძალიან დიდი და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენი კოლეგები, ბიზნესმენები განსაკუთრებით, ისევე წარმატებით გამოიყენებენ ამ შესაძლებლობებს, როგორც ჩვენ წარმატებით დავახვედრეთ ინფრასტრუქტურული სამუშაოები. The decision will prove to be the right one. Georgia has all the good reasons to host an annual meeting of the EBRD. It's a strong reformer, is the example of the region of how things can be done. ნამდვილად გაამართლა საქართველომ და კარგია, რომ ჩვენ გავაკეთეთ არჩევანი საქართველოზე, იმიტომ რომ საქართველომ ნამდვილად დაადასტურა, რომ შეუძლია ასეთი ორგანიზაციის მასპინძლობა, არის რეფორმების უდაოდ კარგი შემსრულებელი და აქვს ის პოტენციალი, რომ ჩატარდეს ასეთი შეხვედრები.